შეეხე ისტორიას ხელებით ამ სახელწოდებით საგანმანათლებლო პროგრამის ფარგლებში დღეს გონიო აფსაროსის მუზეუმ ნაკრძალში მეხუთე კლასის მოსწავლეებისათვის შემეცნებითი გაკვეთილი ჩატარდა. პროექტის ფარგლებში ბავშვები შემეცნებითი თამაშების საშუალებით გაეცნენ აქ დაცულ ნივთებს და სპეციალური საძირკი მასალით მათი ასლები დაამზადეს. საუკეთესო ნამუშევრები მუზეუმში გამოიფინებენ. პროგრამის დასასრულს მონაწილეებს პატარა არქეოლოგის სტატუსი მიენიჭება და სამახსოვრო საჩუქრები გადაეცემათ. აღნიშნული პროგრამა ერთი თვის განმავლობაში გაგრძელდება და მასში მონაწილეობას ბათუმის სხვადასხვა სკოლის მოსწავლეები მიიღებენ. პროგრამა პოლონური ახალგაზრდული ორგანიზაციის Student Youth Council-ისა და აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. პროგრამის მიზანია ის, რომ საზოგადოებამ გააცნობიეროს მუზეუმის როლი. ის არ არის მარტო ექსპოზიცია და საგამოფენო დარბაზი, ეს არის უმნიშვნელოვანესი საგანმანათლებლო კერა. ბავშვები უკეთ გაეცნობიან წარსული ეპოქების საზოგადოების ხელოვნებას, კულტურას და მიღწევებს. მე ძალიან მომწონს ესა ჩემ მეგობრებთან ერთად ხატა და შემიძლია კიდევ ერთხელ მოვიდე და გავაკეთო ეს ყველაფერი. მე делаем уроки для детей. ჩვენ აქ ვატარებთ გაკვეთილებს ისტორიასა და არქეოლოგიაში. გვინდა რომ ბავშვებმა უფრო მეტად შეიყვარონ საკუთარი ისტორია, დაიცვან ქვეყნის მნიშვნელოვანი ძეგლები და სამომავლოდ პოპულარიზაცია გაუწიონ ამ სფეროს. Пропагандировать.